დილა მშვიდობისა მეგობრებო, დილა მშვიდობისა. როგორა ხართ? მე მოვედი კიდევ აი რაც აქედან გადიოდა. გასივებული ლოყით. არ ჩამიცხრა მეგობრებო საერთოდ. ტკივილმა აი ამირაი ლავაშზე მიდის. ლავაში და ჩაი. კარაქი, რა ვიცი. რაღაც მოვეღლუნცე აქ. ამის გამო. ტკივილით ოდნავ მტკივა, მაგრამ არ ჩამიცხრა და ცოტა ღამე მტკიოდა წუხელ. არა უშავს. ეხლა ნახეთ როგორი ღრუბლიანი ნახეთ. წუხელაც ცოტა სულ ოდნავ წამოწვიმა, სიცივე იყო მაგარი. დილასაც ცივა. ვერა და ვერ შევედი აბანოში ამის გამო, რომ კიდევ რომ ცივი ქარი მიქროლობს ამაზე დაბანილზე. მე მგონი ძალიან ცუდად მექნება მერე და თუ დღეს კარგად გამოვანათა მზე, მერე შევიდე, თორემ ასე ხომ ვერ ვიქნები. ქარია მეგობრებო, ხშირად ქარია, დილას ცივა, საღამოს ცივა, გუშინ შუადღეზეც არ იყო გადასარევი ამინდი და ამიტომ ვიკავებ თავს. აქ ეხლა ავადგახდომის დრო არ არის. დღესაც ერთი დღესაც და ხვალე კიდევ ყვებით ქველითკენ. ეხლა ვისადილებთ ლავაშს ამოიტანს და ვისადილებთ არა, ვისაუზმებთ. მერე დავყვებით სოკოზე, ასე გვაქვს გეგმა. ნახოთ აბა, მიგვასწავლეს და როგორ ვარ ცალი მხარე, აქედან ნახეთ. აი, ბუტკუჩა ვარ. მიგვასწავლეს, ჩვენ რო ვიყავით იმ ტყეში არ ყოფილა, სხვა ტყეში ყოფილა და აი ვაპირებთ მაგ წასვლას. გუშინ მეორე ვიდეო ვერ დავდე მეგობრებო, იმის გამო რომ ცოტა გარეთაც არ გავსულვართ საერთოდ სიცივის გამო და ხან წვიმდა და ხან ისე მაგის გამოც, თან ცოტაც ამის გამოც და ანუ ვიდეო აღარ გადამიღია და გუშინ დავტოვე ის რაც იყო. დღეს აუცილებლად დავდებ, მაგრამ რა დროს დავდებ ეგ ვინ იცის, სანამ აიტვირთება. მე ვეცდები რომ მოკლე ვიდეო დავდო და აიტვირთოს დროზე და მოვიტანო თქვენამდე. ოი, ისე კაია, მეგობრებო, მართლა კაია, ნამდვილად კაია. კმაყოფილი ვარ ყველაფრით, ამას არ დარდობ. გავაყუჩე წამლით, მერე რაც ხა იქნება. მაგის თანები გამიძლია. თვალებს ჭუტავ რატომ? ერთი მხარე ანათებს მზე იქიდან როგორ ღრუბლებიდან, ზუსტად ასე. ასე რომ მოვდგე? ხო, ასე შეიძლება. ხო, მეგობრებო, მწვანე ტბაზეო თუ გახვალო, შავი ტბაც არის იქაო და ისიც მოინახულეო, კმაყოფილი დარჩებიო, მე შავი ტბა არ ვიცი. მოვიკითხავ მაგასაც და იქ ახლოს არისო, ვნახოთ, შეიძლება რომ იქაც გავიდე. ოღონდ შეიძლება. იმიტომ რომ აქედან რა დროს წავალთ და იქამდე მივალთ, მერე კიდე წასასვლელი ვართ სახლში. ანუ ხვალე ვაპირებთ წასვლას სახლში. და შევლით უნდა შევიაროთ იმ მწვანე ტბაზე, მერე უკან გამოვიდეთ, რომ წავიდეთ სახლისკენ. ნახოთ, თუ ახლოს არის და ძალიან შორს არ არის, მივალ აუცილებლად. ოღონდ არ ვიცი. ჯერჯერობით. ამას დავამატებ სოკოს ვიდეოს ალბათ თუ დღეს თბილი წყალიც არ არის. არ ვიცი რა მოხდა. ნახოთ და აეწყობა ალბათ ყველაფერი. თუ არა და დღეს როგორმე და ხვალე კი მოვდივარ სახლისკენ. ისე სიმართლე გითხრათ, ჩემი სახლი მაინც მომენატრა. ხო ვარ კარგად აქ? ვერთობით, ვხალისობთ,. მაგრამ ჩემი სახლი მაინც მომენატრა. ხო, ამას მივამატებ რაღაც ცოტა ვიდეოს იქ სოკოზე წასვლისას და ჯობია ერთად ჩავაგდებ. არ გემშვიდობებით, შემდეგ ვიდეოს გავაგრძელებ ამის ერთად. აი, წავედით მეგობრებო. კიბეები ცოტა უცნაურია, ძლივ ჩავდივარ. წავედით სოკოზე. ნახოთ აბა, ეხლა თუ ვერ ან თუ ვერ ვიპოვეთ და ან თუ კიდე იმდენია რომ ვერ ამოვიტანეთ. მაშველებს გამოუძახებ. მივდივართ ჩვენი მანქანით მართლა და ნახოთ აბა. იქ რას ვნახავთ და რა იქნება, შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ. ჯობია ასე პატარა ვიდეო ავტვირთო და მოვიტანო თქვენამდე, ვიდრე ვრცელ ვიდეოს ველოდო მთელი 3 საათი. ამირა, გააღე კარი. აბა დროებით მეგობრებო. გადავიღებ იქაც. რა თქმა უნდა რაღაცეებს და მოვალ. აბა დროებით. გკოცნით ყველას და გეფერებით და მიყვარხართ ყველა, რომ ამ დღეებშიც ყველა ჩემთან ერთად ხართ.